აფხაზეთი არის პირველ რიგში ის მოგონება და ის შეხების წერტილი, რომელიც ჩვენ ჩემს ოჯახს და ათასობით დევნილს აკავშირებს აფხაზებთან და აფხაზეთთან. კიდევ ჩემთვის არის აფხაზეთი მოლოდინი, რომ ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით აფხაზეთში და ვიცხოვრებთ იმ აფხაზებთან, რომლებიც იქ დაგხვდებიან. მე როგორც აფხაზიდან დევნილი ახალგაზრდისთვის, რომელიც დაიბადა სოხუმში, მე არ მინდა აფხაზეთში ცხოვრება აფხაზების გარეშე. მე მინდა აფხაზეთში ცხოვრება სწორედ იმ აფხაზებთან ერთად, რომლებიც იქ დაგხვდებიან და ჩვენ ერთად გავაგრძელებთ თანაცხოვრებას. მშვიდობიანად დედაჩემმა წამოიღო ფოტოები, რომ ეს იქნება სამახსოვრო, ეს ჩვენ გვაკავშირებს აფხაზეთთან და წამოიღეს სახლის გასაღები. ესა თქმა უნდა, ეს სიმბოლური გასაღები არსებობს და უბრალოდ იცი რა მინდა თქვა, რომ ჯერა რომ აუცილებლად დაუბრუნდებით და ჩვენ რაღაცა საერთო წერტილებს ვიპოვეთ, იმიტომ რომ როდესაც ამ გასაღებს უყურებ, რაღაცა ეჭიდები ამას და იცი რა, ამით უნდა დაუბრუნდე, უნდა გავაღო ის სახლი, უნდა შევიდე, უნდა ვიცხოვრო და მაქვს ამის იმედი ჩემშობლებთან ერთად. მე მგონია ქართველებმა და აფხაზებმა ორივე იმ ახალმა თაობამ, რომელსაც ომი არ უნახია, უნდა დავსხდეთ ერთად, უნდა ვისაუბროთ ერთმანეთთან, იმიტომ რომ ჩვენ მართლა არაფერი არ გვაკასაყოფი და ჩვენ საერთო შეხების წერტილები უნდა ვიპოვოთ, საერთო ინტერესები უნდა ვიპოვოთ.